მოგესალმებით. დღეს ჩავუღრმავდებით ერთ ძალიან პირადულ ამბავს. ეს ჯოშ მაკდაუელის ისტორიაა, თქვენს მიერ მოწოდებული წყაროების მიხედვით. დიახ. ამბავი, რომელიც, ბავშვობის ტრავმებიდან იწყება, მერე სკეპტიციზმში გადადის, ინტელექტუალურ ძიებაში და ბოლოს რწმენით გამოწვეულ ტრანსფორმაციამდე მიდის. კი ბატონო. და ეს წყაროები საკმაოდ მძაფრ სურათს გვიხატავენ, უნდა ითქვას. ოჯახური ძალადობა, მიტოვებულობის განცდა, თან რწმენის საკითხების, ესე იგი, ინტელექტუალური კვლევა. და ასევე ღრმად დამარხული ტრავმების გამომზეურებაც, ხო? დიახ, და მათთან გამკლავების მცდელობა. ჩვენ შევეცდებით, რომ აი ამ მასალებიდან გამოვღოთ მთავარი მომენტები, საკვანძო იდეები, რომ თქვენც დაგეხმაროთ ამ მართლაც რთული, მაგრამ იმედის მომცემი გზის გააზრებაში. მაშ ასე დავიწყოთ. როგორ იწყება ეს ყველაფერი? ანუ 11 წლის ბიჭს უნდა რომ მოკვდეს. ეს ხო წარმოუდგენელია. საიდან მოდის ეს სასო წარკვეთა? აი წარმოიდგინეთ, ხართ 11 წლის, პატარა ქალაქი მიჩიგანში, მამა ადგილობრივი ლოთია, თითქმის არასდროს გინახავთ ფხიზელი. სკოლაში ბავშვები დასცინიან მამას. რაც ალბათ საშინლად მტკივნეულია ბავშვისთვის. კი, და შენ გარეგნულად იცინი, ვითომ არაფერი, მაგრამ შიგნით, საშინელი ტკივილია. ეს არის ჯოშის ბავშვობა, როგორც წყაროები გვიყვება. ხო, ეს გარეგნული სიცილი კლასიკური რამეა, თავდაცვის მექანიზმია, როცა შიგნით ტირი ხარ ფაქტობრივად. და ამას ემატებოდა მამის მხრიდან დედაზე სასტიკი ფიზიკური ძალადობა. მართლა შემზარავი სცენებია აღწერილი. კი, წყაროებში წერია, როგორ პოულობდა ბავშვი დედას ბაგაში ნაკელში მწოლიარეს. ნაცემს. წარმოგიდგენიათ? ამან ისეთ სიძულვილამდე მიიყვანა, რომ 8-10 წლის ასაკში ეუბნებოდა მამას, პირდაპირ ემუქრებოდა, რომ გავიზრდები მოგკლავო. და ის სირცხვილიც, ხო? მამის ალკოჰოლიზმთან დაკავშირებული. წყაროები დეტალურად აღწერენ, როგორ უწევდა ჯოშს სტუმრების მოსვლამდე მამის ბეღელში გადათრევა, დამალვა. მანქანის გადამალვაც კი. კი. ოღონდ ოჯახის რეპუტაცია გადაერჩინოთ. ერთ-ერთ წყაროში კიდევ უფრო, მძიმე ეპიზოდია ნახსენები, როგორ აბამდა ბავშვი მამას ბეღელში, თოკებით, კისერზეც კი ახვევდა თურმე. იმ იმედით, რომ დილით ცოცხალი აღარ დახვდებოდა. ხო, აი ამ ეპიზოდების სიმძაფრე, რა ვიცი, ნათლად აჩვენებს იმ უმწეობას და ბრაზს, რასაც განიცდიდა. და თან საინტერესოა, რომ ამ ყველაფერთან ერთად თავს იდანაშაულებდა დედის მდგომარეობის გამო. ფიქრობდა, რომ მისი ბრალი იყო, რადგან ძლიერი არ იყო, რომ მამა შეეჩერებინა. ეს ძალიან ნიშანდობლივია ტრავმის ფსიქოლოგიისთვის. მსხვერპლი ან თუნდაც მოწმე ხშირად საკუთარ თავს ადანაშაულებს, იმაში, რისი კონტროლიც რეალურად არ შეუძლია. ეს არის, ესე იგი, ერთ-ერთი გზა, რითაც გონება ცდილობს გაუმკლავდეს ამ ქაოსს, უსამართლობას. და ტრაგედია კიდევ უფრო ღრმავდება. სკოლის დამთავრებამდე ცოტა ხნით ადრე დედა ეუბნება, რომ მამამისმა გული გაუტეხა, სიცოცხლის სურვილი აღარა აქვს. და მართლაც, მალევე გარდაიცვალა. ხო, სკოლის დამთავრებიდან მალევე დედა გარდაიცვალა. და ეს მომენტი წყაროებში აღწერილია როგორც ჯოშის სიძულვილის პიკი მამის მიმართ. პირდაპირ ადანაშაულებს მას დედის სიკვდილში. და თითქოს ეს არ კმაროდა, 11 წლის ასაკში კიდევ ერთი დარტყმა. უფროსმა ძმამ, უილმუნტმა, მშობლებს სასამართლოში უჩილა. და ყველაფერი წაართვა ფაქტობრივად. კი, კულმინაცია იყო სახლის გადატანის დღე, როცა ძმამ ადგილობრივი ფერმერები და ვაჭრები, ანუ ჯოშის მეგობრების მშობლებიც კი. მშობლების წინააღმდეგ გამოიყვანა, წარმოუდგენელია. დიახ. თავიდან ჯოშს ერგონა, რომ ეს საინტერესო იქნებოდა რაღაც სანახაობა, მაგრამ რომ დაინახა, როგორ ლანძღავდნენ მისი მეგობრების მშობლები მის მშობლებს, შოკში ჩავარდა. იმდენად, რომ მეხსიერების ნაწილი დაკარგა. ერთადერთი რაც ახსოვს არის როგორ გარბოდა ტირილით ბეღლისკენ. იქ ბეღელში, სიმინდის საწყობში, ხო? კისრამდე ჩაეფლო სიმინდში და ილოცა რომ მომკვდარიყო. წყაროები ხაზს უსვამენ მიტოვებულობის განცდას. 3 საათი არავინ ეძებდა, აი ეს არის მომენტი, სადაც ბავშვი თავს გრძნობს სრულიად მარტოსულად, უარყოფილად. არა მხოლოდ ოჯახისგან, არამედ მისი აღქმით ღმერთისგანაც კი. სწორედ ამ ბეღლიდან გამოსვლის შემდეგ იწყება, ესე იგი, ახალი ეტაპი. თითქმის 9 წელი მტრული დამოკიდებულება ნებისმიერი ქრისტიანის მიმართ. როგორ შეიცვალა ეს? კოლეჯში. იქ შეხვდა სტუდენტებისა და პროფესორების მცირე ჯგუფს, რომლებიც, ნუ სხვანაირები ჩანდნენ. მასზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა მათმა გულწრფელმა სიყვარულმა ერთმანეთის და სხვების მიმართ. თვისება, რომელიც მას აკლდა. დიახ, როგორც თავად აღიარებს წყაროებში, ძალიან აკლდა და სურდა. ერთ-ერთი საუბრისას, როცა თემა ღმერთს შეეხო, ჯოშმა, აი, თავისი დაუცველობა რომ დაეფარა, ამპარტავნულად უკითხავს, რა იყო მათი განსხვავებულობის მიზეზი. და პასუხი იყო იესო ქრისტე. რამაც ძალიან გააღიზიანა. ხო. და აქ დგება საინტერესო მომენტი. ამ ქრისტიანებმა იმის მაგიმრად რომ კამათი დაეწყოთ, ინტელექტუალური გამოწვევა შესთავაზეს. ანუ? უთხრეს, გამოიყენე შენი გონება. გამოიკვლიე მტკიცებულებები, ქრისტეს ღმერთობის, ბიბლიის სანდოობის შესახებ. ეს იყო გარდამტეხი, იმიტომ რომ ჯოში, რომელიც ქრისტიანებს ნუ ინტელექტუალურად ჩამორჩენილებად თვლიდა. ხო, სასაცილოდაც არ იყო თავიდან. კი, მაგრამ ამ გამოწვევამ დაინტერესა. თუმცა თავდაპირველი მიზანი სულ სხვა იყო. დიახ, მან მიიღო ეს გამოწვევა ოღონდ არა იმიტომ, რომ სიმართლე ეპოვა, არამედ იმისთვის, რომ დაეწერა წიგნი ქრისტიანობის წინააღმდეგ, დაემტკიცებინა, რომ ეს ყველაფერი სიყალბეა და დაეცინა მათთვის. მოკლედ დაიწყო კვლევა. იმოგზაურა ევროპაში, ინგლისში, გერმანიაში, მუშაობდა ბიბლიოთეკებში, აგროვებდა მასალებს და ერთ საღამოს ლონდონის ბიბლიოთეკაში მივიდა დასკვნამდე, რომელმაც თავადაც გააკვირვა. ეს სიმართლეა. რას გულისხმობდა? ეს უკვე რწმენის აღიარება იყო. არა. იმ მომენტში ეს იყო წმინდა ინტელექტუალური დასკვნა, როგორც ის თავად ხსნის ამას. მან დაასკვნა ორი რამ. პირველი, ახალი აღთქმის ტექსტი, რომელიც ჩვენ გვაქვს ისტორიულად სანდოა, ანუ არ შეცვლილა მნიშვნელოვნად. გასაგებია. და მეორე, ისტორიულად, რაც ამ ტექსტში წერია, ნამდვილად მოხდა. ანუ იესომ ნამდვილად თქვა და გააკეთა ის, რაც იქ წარია. მაგრამ ამ დროს მას ჯერ კიდევ არ სჯეროდა, რომ რაც იესომ თქვა იყო ჭეშმარიტება თავისთავად. აი ეს მნიშვნელოვანი ნიუანსია მის გზაზე. გასაგებია, ანუ ინტელექტუალურად დარწმუნდა ისტორიულ ფაქტებში, მაგრამ ჯერ მორწმუნე არ იყო. როგორ გადაიდგა შემდეგი ნაბიჯი? ამ აღმოჩენამ მოსვენება დაუკარგა. აშეშში დაბრუნდა და მუდმივ შინაგან ბრძოლაში იყო. საბოლოოდ 19 დეკემბერს საღამოს გადაწყვიტა, რომ გამოეცადა ეს ყველაფერი. ანუ ილოცა. დიახ, წყაროების მიხედვით ილოცა ოთხი ძირითადი რამ, რამაც, ნუ მისი თქმით, მისი ცხოვრება შეცვალა. კონკრეტულად რა იყო ეს ოთხი რამ? პირველი, მადლიერება. იმის გააზრება, რომ ქრისტიანული სწავლებით იესო მისთვისაც მოკვდებოდა, თუნდაც ერთადერთი ადამიანი ყოფილიყო დედამიწაზე. ეს მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. მეორე, ცოდვების მიტევების თხოვნა. ლოგიკურია თუ ბიბლიის სანდოობა აღიარა. დიახ, ლოგიკურად მიიღო ბიბლიური კონცეფცია ცოდვის შესახებ და ითხოვა პატიება იესოს მსხვერპლის საფუძველზე. მესამე და მეოთხე. მესამე იყო ქრისტეს მიღება მხსნელად და უფლად. არა როგორც რაღაც ფორმალური აქტი, არამედ როგორც პირადი გადაწყვეტილება. ერთ-ერთ ბიბლიურ მუხლზე დაყრდნობით, რომელიც ამბობს, რომ ვინც იღებს მას, ღვთის შვილი ხდება. და მეოთხე, ისევ მადლიერება. და როგორი იყო მისი რეაქცია ამ ლოცვის შემდეგ? ეიფორია? სიხარული? აი, ეგ არის საინტერესო, რომ არა, პირიქით, ფიზიკური გულისრევის შეგრძნება ქონდა. მართლა? რატო? ამის ორ მიზეზს ასახელებს თავად. პირველი, შიში, რომ ეს მხოლოდ ემოციური გადაწყვეტილება იყო, რაღაც მომენტალური სისუსტე, რომელსაც ინტელექტუალურად ინანებდა მერე. და მეორე, მეგობრების რეაქციის შიში. ნუ, აქამდე ხომ დასცინოდა ქრისტიანებს. გასაგებია, კი. განსაკუთრებით მისი წარსულიდან გამომდინარე. და როგორ დაიწყო რეალური ცვლილება, თუ ეს მხოლოდ შიში იყო? არა, წყაროების თანახმად მომდევნო 6-7 თვის განმავლობაში ცვლილებები იყო, ნუ, დრამატული. ყველაზე თვალსაჩინო კი ალბათ მამის მიმართ დამოკიდებულების შეცვლა გახლდათ. აი სიძულვილი. ხო, ის წლების განმავლობაში დაგროვილი სიძულვილის ნაცვლად აღმოაჩინა, რომ მამას ეუბნებოდა მიყვარხარ. რაც თავად მასაც აშინებდა, ხო? როგორც მახსოვს წყაროებიდან, არ უნდოდა იმ კაცის შეყვარება, ვისაც დედის სიკვდილში ზდებდა ბრალს. დიახ. დიახ. და სწორედ ეს იყო მისთვის ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება, რომ ცვლილება რეალური იყო. უნარი გიყვარდეს ის, ვისი სიძულვილიც ფაქტობრივად არჩეული გქონდა. ეს მისთვის იმის ნიშანი იყო, რომ რაღაც გარეგანი ძალა მოქმედებდა მასში. შემდეგ იყო ის ავტოავარია და საავადმყოფოში მამასთან შეხვედრის ეპიზოდი. ძალიან ემოციურია წყაროებში. მამა ფხიზელი იყო და ტიროდა, რაც ჯოშს არასდროს ენახა მანამდე. ხო, მხოლოდ ბრაზი ენახა. და სწორედ მაშინ დაუსვა მამამ კითხვა. შვილო, როგორ შეგიძლია გიყვარდეს ასეთი მამა? და ჯოშის პასუხი იყო ფაქტობრივად თავისი რწმენის ახსნა. კი, უთხრა რომ 6 თვის წინ ვძდულდიო, მაგრამ იესო ქრისტეს შეცნობამ შემცვალაო და რომ ღმერთს შენთანაც უნდა ურთიერთობაო. ამ საუბრის შემდეგ მამამისმაც ირწმუნა. იქვე, შვილის საწოლთან. დიახ. და მისი ცხოვრებაც მყისიერად შეიცვალა. იმ დღესვე შეწყვიტა სმა, მართალია 14 თვეში გარდაიცვალა, ნუ ალკოჰოლიზმით დაზიანებული ორგანოების გამო, მაგრამ ეს 14 თვე. მაგრამ ამ პერიოდში წყაროების მიხედვით მისმა შეცვლილმა ცხოვრებამ 100-ზე მეტი ადამიანი მიიყვანა ქრისტემდე. ეს ეპიზოდი, ნუ, წარმოჩენილია როგორც მაგალითი იმისა, თუ რა რადიკალური პიროვნული ცვლილებაა შესაძლებელი, თუნდაც ყველაზე უიმედო მდგომარეობაში, რასაც მაგდაველი თავის რწმენას უკავშირებს, რა თქმა უნდა. თუმცა ეს არ იყო ისტორიის დასასრული. წლების შემდეგ, აი სულ ახლახანს, მან კიდევ ერთი, ბევრად უფრო ღრმა ტრავმა გაამხილა. დიახ, ესეც ძალიან მძიმე თემაა. მან აღიარა, რომ 6-დან 13 წლამდე ასაკში სექსუალური ძალადობის მსხვერპლი იყო. ფერმაში დაქირავებული კაცისგან, უეინ ბეილისგან. კი, და ეს არ იყო რაღაც დათრგუნული მეხსიერება. მას ეს ყოველთვის ახსოვდა, მაგრამ არავისთვის უთქვავს. განსაკუთრებით მტკივნეული იყო ის, რომ დედამ, რომელსაც ორჯერ სცადა ეთქვა. არ დაუჯერა. არ დაუჯერა და მეტიც, ეუბნებოდა დამორჩილებოდა უეინს. ეს უარყოფა ალბათ ყველაზე მძიმე იყო. როგორ შეძლო ამის გადალახვა? ნუ ძალადობა შეწყდა, როცა 13 წლის გახდა და ფიზიკურად მოძლიერდა, შეაშინა მოძალადე. მაგრამ შინაგანი ტრავმა ხომ დარჩა? ქრისტიანად გახდომიდან დაახლოებით 9 თვის შემდეგ მან დიდი გამბედაობა მოიკრიბა და ეს ამბავი მოუყვა პასტორს. იმ პასტორს, რომელმაც ქრისტესკენ მიიყვანა. და პასტორმა დაუჯერა? დიახ, და მისთვის ეს იყო უდიდესი შვება. აი, როცა პირველად ვიღაცამ დაუჯერა, ეს იყო პირველი ნაბიჯი განკურნებისკენ. მაგრამ პასტორმა მას სთხოვა ეპატიებინა მოძალადისთვის. ეს ხომ, რა ვიცი, წარმოუდგენელად რთული უნდა ყოფილიყო. ჯოშისთვის ეს თითქმის შეუძლებელი ჩანდა, მას შურის ძიება უნდოდა. თუმცა, რადგან ბიბლია მისთვის უკვე იყო ავტორიტეტული წყარო და იცოდა, რომ პატიება ქრისტიანული მოძღვრუბნების ნაწილია. ანუ ეს არ იყო გრძნობა. არა, ეს არ იყო გრძნობა. ეს იყო მორჩილების აქტი, ნებისყოფის გადაწყვეტილება. ის მივიდა უეინთან და უთხრა: უეინ, რაც შენ მე დამმართე, ბოროტება იყო, მაგრამ მე იესო ქრისტე ვიწამე და მოვედი რომ გითხრა, იესო შენთვისაც ისევე მოკვდა, როგორც ჩემთვის. მე გპატიობ. ძალიან ძლიერი მომენტია. რა ისწავლა მან ამ გამოცდილებიდან, რა არის მთავარი დასკვნა? წყაროებში ის ორ მთავარ რამეს გამოყოფს. პირველი, რომ ღმერთი ნებისმიერ პრობლემაზე დიდია და მეორე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მარტო ამას ვერ გაუმკლავდები. ანუ საზოგადოების როლი. დიახ, აუცილებელია საზოგადოების ქრისტეს სხეულის, ანუ ეკლესიის, მორწმუნეთა ერთობის მხარდაჭერა. ის კატეგორიულად უარყოფს მხოლოდ მე და იესო მიდგომას. ამბობს, რომ განკურნების დიდი ნაწილი სწორედ ამ საზოგადოების ღვთის ხალხის მეშვეობით მოდის. ესე იგი, აქაც ჩანს, რომ ინტელექტუალური და ემოციური მხალეს გარდა საზოგადოებას ურთიერთობებს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. კი ბატონო, ეს არის ერთ-ერთი საკვანძო იდეა, რომელიც ამ გვიანდელ აღიარებას უკავშირდება. ტრავმის დაძლევა არ არის მხოლოდ ინდივიდუალური პროცესი, არამედ მოითხოვს უსაფრთხო, სანდო საზოგადოების მხარდაჭერას. ის ურჩევს კიდეც მსგავსი ტრავმის მქონე ადამიანებს იპოვონ ასეთი სანდო ადამიანი ეკლესიაში, გონიერი და პირის დამჭერი და დახმარებას თხოვონ. ასე რომ, მოკლედ, ჩვენ ვნახეთ გზა წარმოუდგენელი ტკივილიდან და სიძულვილიდან, ინტელექტუალური ძიების გავლით, რწმენამდე, პიროვნულ ტრანსფორმაციამდე და ღრმა დაფარული ტრავმების დაძლევის მცდელობამდე. ეს ისტორია, როგორც თქვენს წყაროებშია მოთხრობილი, ნამდვილად ხაზს უსვამს ინტელექტის, წრმენის, პატიების და აი საზოგადოების როლს განკურნების ამ რთულ პროცესში. და ცენტრალური იდეა, რომელსაც მაკდაუელი მუდმივად უბრუნდება, ეფუძნება გამოსვლის წიგნის ერთ მუხლს, სადაც ღმერთის ერთ-ერთ სახელად მოხსენიებულია მოშურნე, ანუ jealous ინგლისურად. ის აღნიშნავს, რომ ბევრისთვის ეს სიტყვა ნეგატიურია, ხო? კი, ეჭვიანობას ნიშნავს ხშირად. დიახ. მაგრამ მისი კვლევის შედეგად ამ კონტექსტში ის ამბობს, ეს ნიშნავს ღმერთს, რომელიც ვნებიანად ესწრაფვის შენთან ურთიერთობას. საინტერესო ინტერპრეტაცია. ხო. და სწორედ ეს ვნებიანი სიყვარული, რომელიც მან სხვების ცხოვრებაში დაინახა და მერე თავად გამოცადა, გახდა მისთვის მიმზიდველი ძალა. მადლობა ამ საინტერესო და, ნუ, საკმაოდ მძიმე თემების განხილვისთვის. და ბოლოს ერთი კითხვა თქვენთვის, ჩვენი მსმენელისთვის ამ ისტორიის ფონზე დასაფიქრებლად. რა როლს თამაშობს თქვენი აზრით მტკივნეული სიმართლისთვის თვალის გასწორება? იქნება ეს ინტელექტუალური ჭეშმარიტება თუ პირადი ტრავმა, საკუთარი თავისა და სამყაროს შეცნობის და შესაძლოა განკურნების პროცესში?.